მოგესალმებით. მე გახლავართ ქეთევან ქადაგიძე, მუშაობ სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოში და ვარ მისი ერთ-ერთი სტრუქტურული ქვედანაყოფის, კერძოდ ცენტრალიზებული შესყიდვების დეპარტამენტის უფროსი. დღეს მე ჩემს კოლეგებთან ერთად ბუნებრივია ვისაუბრებ ცენტრალიზებულ შესყიდვებზე, ახსნით თუ რა ტიპის შესყიდვაა ის, რა პრინციპს, რა მეთოდოლოგიას ეფუძნება და ამასთან ვისაუბრებ იმ უპირატესობებზე, იმ დადებით მხარეებზე, რომელიც ახლავს ცენტრალიზებულ ტენდერებს. ცენტრალიზებული ტენდერები გახლავთ შესყიდვის ერთ-ერთი საშუალება საჯარო შესყიდვებში, რომელიც განსაზღვრულია საქართველოს კანონმდებლობით, კერძოდ სახელმწიფო შესყიდვების შესახებ კანონით. იმისაც, რომ უფრო მარტივად აუხსნა და უფრო გასაგები იყოს ცენტრალიზებული ტენდერების არსი, მე მინდა ხაზი გაუსვა იმ განსხვავებებს და იმ მსგავსებებს, რომელიც არის ცენტრალიზებულ შესყიდვებსა და ჩვეულებრივ სტანდარტულ ელექტრონულ ტენდერებს შორის, რომელსაც ცალკეული შემსყიდველი ორგანიზაციები, ანუ სახელმწიფო სტრუქტურები აცხადებენ ინდივიდუალურად თავიანთი საჭიროებების დაკმაყოფილების მიზნით. აი მაგალითად, ვთქვათ, ერთ რომელიღაცა უწყებას, ვთქვათ, რომელიმე სამინისტროს ესაჭიროება კომპიუტერული ტექნიკა, კერძოდ, ვთქვათ, კომპიუტერები, უწყვეტიკვების წყაროები, იგივე UPS-ებს რომ ვეძახით და ასევე, ვთქვათ, პრინტერები, საბეჭდი მანქანები, რომლის ჯამური ღირებულება, ვთქვათ, შეადგენს 65,000 ლარს. ასეთ შემთხვევაში, როგორც ვახსენე, აუცილებელია რომ გამოცხადდეს ელექტრონული ტენდერი და აი ამ ტენდერის ჩატარების თაობაზე გადაწყვეტილებას იღებს თავად შემსყიდველი ორგანიზაციის, ანუ შესყიდვის მსურველი ორგანიზაციის ხელმძღვანელი. ის ამ მიზნებისთვის ქმნის სატენდერო კომისიას, რომელიც შემადგენლობაშიც არიან თავად ამ უწყებაში დასაქმებული საჯარო მოხელეები. მოდით ახლა ვნახოთ რა ხდება ცენტრალიზებულ შესყიდვებში. მე კომპიუტერული ტექნიკა შემთხვევით არ ვახსენე და აი ახლა გეტყვით რას გულისხმობ ამაში, ანუ ეს არის ისეთი ტიპის საქონელი, ისეთი პროდუქტი, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ ყოველდღიურ სამუშაო პროცესში ყველა საჯარო მოხელისათვის, დასაქმებული მოხელისათვის ერთგვარი აუცილებელი ატრიბუტია, ხო, აი განსაკუთრებით კომპიუტერები. ამიტომ აქედან გამომდინარე, ბუნებრივია, რომ მათი შესყიდვა შესაძლოა არა მხოლოდ ერთ რომელიღაცა სახელმწიფო უწყებას სჭირდებოდეს, არამედ ის ესაჭიროებოდეს რამდენიმე სხვადასხვა სახელმწიფო შემსყიდველ ორგანიზაციას და ხშირ შემთხვევაში მათ უმრავლესობასაც კი. ამიტომ თავის დროზე, როდესაც გაჩნდა კონსოლიდირებული ტენდერების, ასე ვთქვათ, ჩატარების იდეა და დაინერგა პირველად კონსოლიდირებული ტენდერი, დაიბადა აზრი, ხომ? აი რატომ არ შეიძლება, ვთქვათ, რომ ისეთი საქონლის, ან ისეთი მომსახურების შესყიდვის მიზნით, რომელიც ესაჭიროება არა ერთ რომელიმე სახელმწიფო სტრუქტურას, არამედ რამდენიმეს და ხშირად მათ უმრავლესობასაც კი, გამოცხადდეს ტენდერები არა ცალ-ცალკე, როგორც აი ვთქვათ, ინდივიდუალური ელექტრონული ტენდერების შემთხვევაში ხდება, არამედ მოხდეს მათი შესყიდვების, ასე ვთქვათ, გაერთიანება, კონსოლიდაცია და მოხდეს ერთიანი კონსოლიდირებული ტენდერების გამოცხადდება. დიახ, და მასშადამე რა არის ცენტრალიზებული ტენდერები? ცენტრალიზებული ტენდერი არის შესყიდვის პროცედურა, ელექტრონული პროცედურა, რომელიც ტარდება შესყიდვის ერთგვაროვანი ან და მსგავსი ობიექტების შესყიდვის მიზნით და ის მიზნად ისახავს საუკეთესო სატენდერო წინადადების გამოვლენას, ანუ გამარჯვებული მიმწოდeblis გამოვლენას და როგორც აღვნიშნე, აერთიანებს რამდენიმე სხვადასხვა სახელმწიფო უწყების საჭიროებებსა და მოთხოვნებს. ეხლა მოდით ვნახოთ, ვინ იღებს გადაწყვეტილებას, რამდენად მიზანშეწონილია ამა თუ იმ პროდუქტზე ჩატარდეს კონსოლიდირებული ტენდერი. აი მაშინ, როდესაც როგორც ვახსენე, დეცენტრალიზებულ, ანუ ინდივიდუალურ ელექტრონულ ტენდერებში ასეთ გადაწყვეტილებას თუ კი იღებს ერთი სახელმწიფო უწყების, ანუ შემსყიდველი უწყების ხელმძღვანელი, ცენტრალიზებული ტენდერების შემთხვევაში ასეთ გადაწყვეტილებას იღებს საქართველოს მთავრობა. სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს მიერ შესაბამისი ინიციატივის წარდგენის შემდგომ საქართველოს მთავრობა განიხილავს კონსოლიდირებული ტენდერების მიზანშეწონილობის საკითხს და ის შესაბამის გადაწყვეტილებას გამოსცემს განკარგულების სახით. საქართველოს მთავრობა ტენდერების ჩატარებისა და მათი შემდგომი ადმინისტრირების მიზნით ქმნის ბუნებრივია სატენდერო კომისიასაც და
ვინ არიან ამ შემთხვევაში სატენდერო კომისიის წევრები. ყველა წამყვანი სამინისტროს წარმომადგენლები, ძირითადად მათი მინისტრის მოადგილეების სახით, ასევე სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოსა და კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელები. აი ახლა მოდით ვისაუბროთ, რა როლი აქვს სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს ყოველივე ამაში. ხო? სახელმწიფო შესყიდვების სააგენტო კონკრეტულად კი ჩვენი დეპარტამენტი, ანუ ცენტრალიზებული შესყიდვების დეპარტამენტი, ახორციელებს ტენდერების გამოცხადების პროცესში საქართველოს მთავრობისა და სატენდერო კომისიის სამართლებრივ, ტექნიკურ და ორგანიზაციულ მხარდაჭერას. და ახლა ავხსნი რა იგულისხმება ამ ყველაფერში. ჩვენი დეპარტამენტი მას შემდეგ, რაც გამოიცემა განკარგულება, ანუ გადაწყვეტილება, რომ მიზანშეწონილია რომელიღაცა საქონლის ან მომსახურების შესყიდვის მიზნით კონსოლიდირებული ტენდერის გამოცხადება, პირველ რიგში ახდენს ინფორმაციის მოძიებას ყველა სახელმწიფო სტრუქტურისგან იმის შესახებ, თუ რომელ სახელმწიფო ორგანიზაციას რა ტიპის პროდუქტი ესაჭიროება, რა რაოდენობით ან რა მოცულობით, რა ვადაში სჭირდება, რა სიხშირით უნდა იქნეს საქონელი მიწოდებული, რა ლოკაციებზე და ტერიტორიებზე და ასე შემდეგ. აი ამ მიღებული ინფორმაციას შემდგომ ჩვენ, ასე ვთქვათ, გადავამუშავებთ, გავაანალიზებთ, მოვახდენთ შეკრებილი, ასე ვთქვათ, მოთხოვნების აგრეგირებას და თითოეულ ქვეჯგუფზე, ასე ვთქვათ, საქონლის თითოეულ ქვეკატეგორიაზე ცალ-ცალკე კონსოლიდირებული ტენდერების გამოცხადებას. უნდა აღვნიშნო, რომ შემწყდელი ორგანიზაციების საჭიროებების დაიდენტიფიცირებისა და მათი, ასე ვთქვათ, შესწავლის შემდეგ ჩვენი დეპარტამენტი ახორციელებს ძალიან სიღრმისეულ ბაზრის მოკვლევას, ანუ ბაზრის შესწავლას და რას გულისხმობს ეს? ჩვენ ხვდებით, რაც შეიძლება მეტ ბიზნეს ოპერატორს შესაბამის ბაზრის წარმომადგენლებს, რათა შევისწავლოთ მათი შესაძლებლობები, რესურსები, თუ რა პროდუქტის მოწოდება შეუძლიათ, რა მოცულობით, რა ფასად, რა ვადაში, რა სიხშირით, რა მოცულობით და ასე შემდეგ. ამავე დროს ჩვენ ხვდებით ასევე დარგის სპეციალისტებთან, იმისათვის რომ გავიზიაროთ მათი ექსპერტული ცოდნა და საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი ემსახურება იმას, რომ გათვალისწინებული იქნეს ბიზნესმენთა შესაძლებლობები და შემუშავებული იქნეს მაქსიმალურად გონივრული სატენდერო პირობები, კონკურენტუნარიანი სატენდერო პირობები, რომელიც თანაბარ შანსს მისცემს ყველა ბიზნეს ოპერატორს, რომ მიიღონ ტენდერში მონაწილეობა და შეძლონ მასში გამარჯვება. ცენტრალიზებული ტენდერები გამარჯვებულად გამოვლენის ორ პრინციპს ითვალისწინებს. ერთი არის ის, რაც ყველაზე გავრცელებულია ასევე შესყიდვის სხვა საშუალებების პრაქტიკაშიც. ეს არის ერთი გამარჯვებულის არსებობის პრინციპი, ანუ გამარჯვებულად ითვლება ის კომპანია, რომელიც დააფიქსირებს ელექტრონული ვაჭრობის დროს ყველაზე დაბალ ფასს და ამავდროულად დააკმაყოფილებს ყველა იმ მოთხოვნას, რომელიც აყენებული იყო სატენდერო დოკუმენტაციის მიხედვით. მეორე პრინციპი კი არის ოდნავ განსხვავებული და შეიძლება ითქვას, რომ ის ერთგვარი ინოვაციური მეთოდიც კი არის საჯარო შესყიდვებში, რომელიც კონსოლიდირებულ ტენდერებში დაინერგა და ეს არის ერთზე მეტი გამარჯვებული პრეტენდენტის არსებობა. ანუ ეს გულისხმობს იმას, რომ გამარჯვებულად შეიძლება ჩაითვალოს, პროსტად ითვლება ყველა ის პრეტენდენტი, რომელიც დაეთანხმება სატენდერო კომისიის მიერ წინასწარ შემოთავაზებულ დადგენილ ფასს და ამავდროულად დააკმაყოფილებს ყველა სატენდერო მოთხოვნას. და ახლა გადავიდეთ ხელშეკრულების ნაწილზე. ვინ აფორმებს შესყიდვის ხელშეკრულებებს ცენტრალიზებული ტენდერების შემთხვევაში? ცენტრალიზებული ტენდერების დროს ჩვენი დეპარტამენტის მიერ ხდება ჩარჩო ხელშეკრულების, ერთიანი ჩარჩო ხელშეკრულების პროექტის შემუშავება, რომელიც სატენდერო დოკუმენტაციასთან ერთად დასამტკიცებლად ასევე წარედგინება სატენდერო კომისიას და რომლის ატვირთვაც ხდება ტენდერის გამოცხადებისა სატენდერო დოკუმენტაციასთან ერთად. ხოლო შემდგომ, როდესაც გამოვლინდება გამარჯვებული მიმწოდებელი ახდენს აი ამ ჩარჩო ხელშეკრულების საფუძველზე ცალკეული შესყიდვის ხელშეკრულებების გაფორმებას თითოეულ იმ შემსყიდველ ორგანიზაციასთან, რომლის მოთხოვნებიც გათვალისწინებული იყო თავდაპირველად კონსოლიდირებული ტენდერის გამოცხადებისას. ახლა უკვე გადავალ იმ, ასე ვთქვათ, ყველაზე მთავარ ნაწილზე, ერთგვარი
საამაყო ნაწილი, რაც ახლავს კონსოლიდირებულ ტენდერებს, რითიც ჩვენ ყველაზე მეტად ვიწონებთ, რომ იტყვიან თავს, ეს არის ის უმთავრესი ეფექტი, რომელიც ახლავს ცენტრალიზებულ შესყიდვებს. ეს არის ერთი სიტყვით რომ ვთქვა, მასშტაბის ეკონომია. ანუ რას გულისხმობს და მეტი დაზოგილი საბიუჯეტო სახსრები, მეტი ეკონომია ბიუჯეტში. იმ შემთხვევაში, თუ ერთი შემსყიდველი ორგანიზაციის სავარაუდო ღირებულება შეიძლება იყოს რამოდენიმე ათეული ათასობით ლარი, ცენტრალიზებული შესყიდვის შემთხვევაში ერთი კონტრაქტის ღირებულება აღწევს, აი მაგალითად კომპიუტერების შემთხვევაში 11 მილიონ ლარს, ხო? და მასშტაბური ტენდერების გამო, იმის გამო, რომ ეს მასშტაბური ტენდერებია, უფრო მაღალია დაინტერესება თითეული ბიზნესმენისათვის და მათთვის თითეული კონსოლიდირებული ტენდერი კიდევ უფრო მიმზიდველი და საინტერესო ხდება. ამით მე დავასრულებ ზოგად მიმოხილვას ცენტრალიზებული შესყიდვებისას და სიტყვას დაუთმობ ჩემს კოლეგებს, რომელიც კიდევ უფრო ფართოდ გაშლიან ამ თემას და კიდევ უფრო მეტად კონკრეტულად და დეტალურად მოგიყვებიან ცენტრალიზებული ტენდერების შესახებ, მისი პროცედურების შესახებ და ასევე იმის შესახებ, თუ დღესდღეობით რა პროდუქტებზე, რა საქონელზე არის უკვე დანერგილი კონსოლიდირებული ტენდერები. გამარჯობათ, მოგესალმებით. მე გახლავართ დავით მორალიშვილი, სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს ცენტრალიზებული შესყიდვების დეპარტამენტის უფროსის მოადგილე. დღეს გავაგრძელებთ საუბარს ცენტრალიზებული შესყიდვებთან დაკავშირებით, კონკრეტულად კონსოლიდირებულ ტენდერებთან დაკავშირებით. დღევანდელი დღეს საუბარი გვექნება სატენდერო დოკუმენტაციის შეძგენაზე, სატენდერო პროცედურებზე, ესეთი როგორიც შეერჩევა შეფასების პროცესი, პრეტენდენტის გამარჯვებულად გამოვლენის პროცესი და ასე შემდეგ. უპირველესი და ყველაზე მნიშვნელოვანი კონსოლიდირებული ტენდერების დოკუმენტაციის მომზადებისას არის თანამშრომლობა შემსყიდველ ორგანიზაციებთან იმ კონკრეტული მოთხოვნების დაზუსტების, ტექნიკური მახასიათებლების მკაფიოდ ჩამოყალიბების, პირობების მკაფიოდ ჩამოყალიბების, რამე თუ მნიშვნელოვანია ყველა ტექნიკური მახასიათებლის და პირობის სტანდარტიზაცია, რათა მოხდეს მივიღოთ კონსოლიდაციის ეფექტი და ჩატარებული ტენდერი იყოს მეტად ეკონომიური, მეტად რაციონალური. ამის გამო აუცილებელია მჭიდრო თანამშრომლობა და ამ თანამშრომლობის შედეგად სინერგიის მიღება, ეფექტის მიღება, რომელიც შესაბამისად აისახება საბოლოოდ საბიუჯეტო სახსრების მნიშვნელოვან ეკონომიაზე. დაზუსტება, დადგენა ფაქტიურად ისეთი პარამეტრები, როგორიცაა მიწოდების ლოკაციები, ისეთი პარამეტრი, როგორიცაა ტექნიკური მახასიათებელი ამა თუ იმ პროდუქტის მაქსიმალურად უნდა შეჯერდეს და ერთ პირობაზე დადგეს, ანუ სტანდარტიზაცია განხორციელდეს ამ პროექტების. ასევე აუცილებელია განფასებადი იყოს ყველა პირობა და ყველა ჩანაწერი, არ უნდა იყოს ბუნდოვანი სატენდერო პირობები, იმის გამო რომ ხშირ შემთხვევაში პრეტენდენტების მხრიდან შეუძლებელია განფასდეს ასეთი პირობები. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თითოეული საჯარიმო სანქცია იქნება თუ გარანტია იქნება, ფინანსური გარანტიები ამ თითოეულის განაკვეთის თაობაზეც მოხდეს მსჯელობა და მოყალიბდეს ერთობლივად, რომ ყველა მხარისათვის მიზანშეწონილი და მისაღები იყოს ეს პირობები. შემდეგი თემა სატენდერო დოკუმენტაციის მთლიანად მომზადების შემდეგ, სატენდერო დოკუმენტაციის სტანდარტული ხელშეკრულების ნიმუშის ხელშეკრულების პროექტის მომზადების შემდეგ აუცილებელია გამოთხოვნილი იქნეს მოთხოვნა შემსყიდველი ორგანიზაციებიდან და მოთხოვნის გამოთხოვა ხდება შემსყიდველი ორგანიზაციებიდან ორი გზით. სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს ელექტრონულ სისტემას გააჩნია CTD ეგრეთ წოდებული ელექტრონული მოდელი, CTD მოდული, რის საშუალებითაც ხდება გამოთხოვა შემსყიდველი ორგანიზაციებიდან მათი მოთხოვნების, მათი გეგმების. გეგმაც შემსყიდველი ორგანიზაციებიც კონსოლიდირებულ ტენდერში ძირითადად არის ისეთი ტენდერები, რომელშიც ფაქტიურად ყველა შემსყიდველი ორგანიზაცია იღებს მონაწილეობას და ამ შემთხვევაში ინფორმაციის გამოთხოვა ხდება CTD მოდულის საშუალებით. თუმცა არსებობს ისეთი კონსოლიდირებული ტენდერები, სადაც მხოლოდ შეზღუდული რაოდენობა შემსყიდველების იღებს მონაწილეობას და ამ შემთხვევაში ელექტრონული პოსტის საშუალებით ხდება ინფორმაციის გამოთხოვა. ესაა მოკლედ იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ხდება შემსყიდველი ორგანიზაციებიდან ინფორმაციის გამოთხოვა ტენდერის მოთხოვნებისათვის.
იმის შემდეგ რაც ინფორმაცია იქნება გამოთხოვილი შემსყიდველი ორგანიზაციებიდან და გავარკვევთ გეგმას, ანუ საჭიროებას მთლიან მოცულობას შესყიდვისას აუცილებელია განხორციელდეს ბაზრის კვლევა. ბაზრის კვლევის აუცილებელია გავერკვიოთ რა არის ბაზრის კვლევის მიზნები. ბაზრის კვლევის უმთავრესი მიზანი არის სეგმენტური ბაზრის მოკვლევა, ანუ ინფორმირება ყველა იმ მიმწოდებლის, ვინც კონკრეტულად იმ შეწყდვის ობიექტის სეგმენტურ ბაზარზე საქმიანობს და მუშაობს, რაც ადრე მოხდება მით უკეთესია რა თქმა უნდა. ასევე ერთ-ერთი უმთავრესი მიზანი არის ზღვრული ფასების, შესყიდვის ობიექტის ზღვრული ფასების და ზღვრული ფასების საფუძველზე მთლიანი ტენდერის სავარაუდო ღირებულების დადგენა, რის საფუძველზე სავარაუდო ღირებულების საფუძველზე შემდგომ უნდა გამოცხადდეს ტენდერი სავარაუდო ღირებულების ფასად. ასევე მნიშვნელოვანია პრეტენდენტთა ლოგისტიკური შესაძლებლობების კვლევა. ჩვენ წინასწარ უნდა ვიცოდეთ თუ რომელ პრეტენდენტს რა ლოგისტიკური შესაძლებლობები აქვს, მაგალითად რა სატრანსპორტო შესაძლებლობები აქვს, რა სასაწყობო მეურნეობებს ფლობენ, ამის შესახებ ინფორმაციის მიღება ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. ერთ-ერთი უმთავრესი მიზანი ბაზრის კვლევის არის სატენდერო დოკუმენტაციის ზოგადი ხარვეზების, ზოგადი შეცდომების აღმოჩენა სატენდერო დოკუმენტაციაში, რამე თუ აუცილებელია ჩვენ გაეცნონ ყველა ტენდერის ყველა პრეტენდენტი მთლიანად გაეცნოს სატენდერო დოკუმენტაციას, მთლიანად შეისწავლოს და ძალიან მნიშვნელოვანია სახელმწიფო შემსყიდველთათვის და ცენტრალიზებული შემსყიდველისთვის, რომ მათ მიერ მოწოდებული შენიშვნების განხილვა მოხდეს, დაზუსტდეს სატენდერო დოკუმენტაცია. ეს არის მოკლედ რაც მინდოდა მეთქვა ბაზრის კვლევასთან დაკავშირებით. კონსოლიდირებული ტენდერ ბაზრის კვლევის შემდეგ, როცა ჩვენ ყველა ტექნიკური პირობა სატენდერო დოკუმენტაციის, ასევე ხელშეკრულების პროექტი დადგენილი და დაზუსტებული გვაქვს და როცა განსაზღვრულია სავარაუდო ღირებულება, როცა ბაზარი გაცნობილია ჩვენს სატენდერო დოკუმენტაციას, აუცილებელია ტენდერი გამოცხადდეს ელექტრონული სისტემით და სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს ელექტრონულ სისტემაში გააჩნია სპეციალური მოდული კონსოლიდირებული ტენდერებისათვის და ამ მოდულის საშუალებით ისევე როგორც სხვა ელექტრონული ტენდერები ცხადდება კონსოლიდირებული ტენდერი პრაქტიკულად იგივე პროცესებით, რაცაც სხვა ელექტრონული ტენდერს სჭირდება. ერთი განსხვავებაა, რომ ნებისმიერი კონსოლიდირებული ტენდერს გააჩნია თავის ნომერი და ეს ნომერი იწყება აბრევიატურით კონ. ფაქტიურად ყველა მომხმარებელს შეუძლია ამ ნომრის მიხედვით შევიდეს სისტემაში, გაეცნოს მთლიან კონსოლიდირებულ ტენდერს, რითაც მიიღებს სრულ ინფორმაციას ტენდერის შესახებ, რაც ფაქტიურად უზრუნველყოფს გამჭვირვალობას კონსოლიდირებული ტენდერებისას. გამოცხადების შემდეგ მიმდინარეობს შერჩევა-შეფასების პროცესი. შერჩევა-შეფასების პროცესის დროს პრეტენდენტები წარმოადგენენ თავიანთ წინადადებას სისტემაში და ხდება სატენდერო კომისიის აპარატის მიერ ამ წინადადების განხილვა. თუ ტენდერში გათვალისწინებული იყო საქონლის ნიმუში, ნიმუშიც განხილვაც ხდება. ასევე შესაძლებელია ჩატარდეს დამატებითი კვლევები წარმოდგენილ სერტიფიკატებთან და სხვა წარმოდგენილ მოთხოვნილ დოკუმენტებთან დაკავშირებით. ყველა პრეტენდენტს ფაქტიურად შესაძლებელია თუ ინფორმაცია მოითხოვს დაზუსტებას, ეძლევა ინფორმაციის დაზუსტების საშუალება, საბოლოოდ დაზუსტებული ინფორმაციის განხილვის საფუძველზე თუ ინფორმაცია შესაბამისია, შეესაბამება სატენდერო დოკუმენტაციით მოთხოვნილს, ხდება პრეტენდენტის გამარჯვებულად გამოცხადება, თუ არ შეესაბამება, ამ შემთხვევაში ხდება პრეტენდენტის დისკვალიფიკაცია. რაც შეეხება ხელშეკრულების მიმდინარეობის პროცესს, კონსოლიდირებული ტენდერების შემთხვევაში ყველა შემსყიდველი ორგანიზაცია ცალ-ცალკე ინდივიდუალურად აფორმებს კონტრაქტს მომწოდებელთან და შესაბამისად კონტროლს ახორციელებს ხელშეკრულების შესრულებაზე. და თუ იმ შემთხვევაში თუ მომწოდებელი არ ღვევს ვალდებულებებს ან არაჯეროვნად ასრულებს ან შეუსრულებლობა ფიქსირდება ხელშეკრულების მიმდინარეობის პროცესში, შემსყიდველი ორგანიზაცია მიმართავს
ცენტრალიზებული შესყიდვის კონსოლიდირებული ტენდერის კომისიას ტენდერის შეწყვეტის თაობაზე და კომისია განიხილავს ამ საკითხს შეწყვეტის თაობაზე. სულ ეს იყო რაც მინდოდა მეთქვა კონსოლიდირებული ტენდერების ჩატარების პროცედურასთან დაკავშირებით და ჩემი კოლეგა გააგრძელებს შემდეგ ცალკეულ თემებთან დაკავშირებით, ცალკეული ტიპის კონსოლიდირებული ტენდერებთან დაკავშირებით საუბარს. მადლობა. მოგესალმებით, მე გახლავართ გიორგი არსენაშვილი, სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს ცენტრალიზებული შესყიდვების დეპარტამენტის პირველი კატეგორიის უფროსი სპეციალისტი. დღეს შევეცდები გაგაცნოთ არსებული კონსოლიდირებული ტენდერები და განვიხილოთ თითოეული მათგანი, ხაზი გაუსვა მათ მნიშვნელოვან ასპექტებს. დავიწყოთ ნავთობპროდუქციის საწვავის კონსოლიდირებული ტენდერებით. ეს გახლავთ პირველი კონსოლიდირებული ტენდერი, რომელიც დაინერგა. დღევანდელი მდგომარეობით ხდება 5 სხვადასხვა სახეობის საწვავის შესყიდვა და აღსანიშნავია, რომ აღნიშნულმა ტენდერმა მოიტანა არაერთი დადებითი შედეგი, რაც მთავარია დიდი ოდენობით საბიუჯეტო სახსრების ეკონომია, მაგრამ ასევე აღსანიშნავია, რომ აღნიშნულმა ტენდერებმა მოგვცა საწვავის ხარჯვითი ნაწილის ოპტიმიზაციის საშუალება. აღნიშნული მიღწეული იქნა ავტომანქანის გამართვისა და ავტომატური იდენტიფიცირების სისტემის, იგივე აგაის სისტემის მეშვეობით. ეს გახლავთ ჩვეულებრივი სენსორი, რომელიც მონტაჟდება ავტომანქანის ბენზობაკის ყელზე და საწვავის შესყიდვის მომენტში ხდება საწვავის ტიპისა და რაოდენობის იდენტიფიცირება. გარდა აგაის სისტემისა არის საწვავის შესყიდვის ალტერნატიული მეთოდებიც კონსოლიდირებული ტენდერის ფარგლებში, მაგრამ ამ აღნიშნულ მეთოდებით საწვავის შესყიდვა შესაძლებელია შემსყიდველი ორგანიზაციის მიერ განხორციელდეს მხოლოდ მას შემდეგ, რაც აიღებს სატენდერო კომისიისგან თანხმობას. აღნიშნული თანხმობის აღება ხდება კონსოლიდირებული ტენდერების მენეჯმენტის სისტემის მეშვეობით, შესაბამისი ჩაშენებული ნებართვების ველის საშუალებით. რაც შეეხება კომპიუტერებს, გეტყვით, რომ კონსოლიდირებულად ხდება ორი ტიპის კომპიუტერების შესყიდვა. ეს გახლავთ სტანდარტული პორტაბელური სატარებელი კომპიუტერების კონსოლიდირებული შესყიდვა, იგივე ლეპტოპები და სტანდარტული პერსონალური კომპიუტერების შესყიდვა, რაც თავის მხრივ მოიაზრებს კომპლექტს სისტემურ ბლოკს, კლავიატურას, მაუსს და მონიტორს. აღსანიშნავია, რომ ორივე ტენდერის ფარგლებში კომპიუტერებზე ვრცელდება 3 წლიანი საგარანტიო მომსახურება და ასევე ხაზგასასმელია, რომ აღნიშნულ კომპიუტერებს სატენდერო პირობებიდან გამომდინარე წინასწარ მოყვება მათზე დამონტაჟებული ლიცენზირებული Windows-ი, შესაბამისად შემსყიდველ ორგანიზაციებს აღარ მოუწევთ ცალკე ამ მომსახურების შესყიდვა. გადავიდეთ პრინტერებზე და მათთვის განკუთვნილ კარტრიჯებზე. კონსოლიდირებულად ხდება A4 ფორმატის შავ-თეთრი პრინტერების და მათთვის განკუთვნილი კარტრიჯების, ორიგინალი კარტრიჯების ხაზგასმელია შესყიდვა. აღნიშნულ პრინტერებზე, ისევე როგორც კომპიუტერებზე ვრცელდება 3 წლიანი საგარანტიო მომსახურება, მაგრამ აქ აღსანიშნავია, რომ კარტრიჯებთან მიმართებაში არის ესეთი რამ, ანუ მას შემდეგ, რაც შემსყიდველი ორგანიზაცია შეისყიდის კონსოლიდირებული ტენდერის ფარგლებში პრინტერს, როგორც გითხარით, მიღება-ჩაბარების აქტის გაფორმებიდან აითვლება 3 წელი გარანტიის და ამ 3 წლის განმავლობაში შემსყიდველმა ორგანიზაციამ უნდა განახორციელოს კარტრიჯების შესყიდვაც იმავე ტენდერის ფარგლებში. ასევე კონსოლიდირებულად ხდება უწყვეტი კვების წყაროების შესყიდვა, კერძოდ პერსონალური კომპიუტერებისთვის განკუთვნილი უწყვეტი კვების წყაროების შესყიდვა. აღნიშნულ პროდუქტზე, როგორც პრინტერებზე და კომპიუტერებზე, ამაზეც ვრცელდება 3 წლიანი საგარანტიო მომსახურება, რაც საკმაოდ კომფორტული პირობაა შემსყიდველი ორგანიზაციებისთვის. რაც შეეხება საბეჭდ ქაღალდს, კონსოლიდირებულად ხდება ორი ტიპის საბეჭდი ქაღალდის შესყიდვა. ეს გახლავთ A4 ფორმატის უმაღლესი ხარისხის საბეჭდი ქაღალდი და A4 ფორმატის პირველი ხარისხის საბეჭდი ქაღალდი. აღნიშნული ტენდერების ფარგლებში აღსანიშნავია, რომ ტრანსპორტირების ხარჯები ეკისრება მიმწოდებელს ქალაქ თბილისის მასშტაბით, იმ შემთხვევაში, თუ შემსყიდველი ორგანიზაციის მოთხოვნა აღემატება 25 შეკვრაზე მეტს.
რაც შეეხება სატრანსპორტო საშუალებებს, გაცნობებთ, რომ სატრანსპორტო საშუალებების შესყიდვაც კონსოლიდირებულად ხდება. აღნიშნული პროდუქტის კონსოლიდაციამ შედეგად მოგვცა არაერთი დადებითი რამ, მაგალითად სტანდარტიზაცია, ავტოპარკის ერთგვაროვნება, სახელმწიფო ავტოპარკის ერთგვაროვნება, ტექნომსახურებაზე ხარისხის გაუმჯობესება და დანახარჯების შემცირება და რა თქმა უნდა, დიდი ოდენობით საბიუჯეტო სახსრების ეკონომია. გარდა სატრანსპორტო საშუალების შესყიდვისა, ასევე კონსოლიდირებულად ხდება სატრანსპორტო საშუალებებისთვის განკუთვნილი საბურავების შესყიდვაც, კერძოდ მცირე და დიდი ტვირთამწეობის საბურავების. აღსანიშნავია, რომ იმისთვის, რომ მივიღოთ აღნიშნული ტენდერების ფარგლებში ხარისხიანი საბურავები, ჩვენ გვაქვს ყველანაირი სერტიფიკატები მოთხოვნილი და შესაბამისი ნორმები. გამოსარჩევია აქედან ისი სერტიფიკატი, რომელიც გახლავთ ევროპის ეკონომიკური კომისიის მიერ გაცემული სერტიფიკატი, ხარისხის დამადასტურებელი. გარდა საბურავებისა, სატრანსპორტო საშუალებისთვის ასევე ხდება დაზღვევის მომსახურების შესყიდვა. ამ ტენდერთან დაკავშირებით გეტყვით, რომ სატრანსპორტო საშუალებების დაზღვევა მოიაზრებს სამი ტიპის დაზღვევას. ეს არის ავტომანქანის ძარის დაზღვევა, მესამე პირის მიმართ პასუხისმგებლობის და მძღოლისა და მგზავრის ჯანმრთელობის დაზღვევა. ასევე კონსოლიდირებულად ხდება სატრანსპორტო საშუალებების ძრავის ზეთების და ზეთის ფილტრების შესყიდვა. ჯამში 18 სხვადასხვა ტექნიკური მახასიათებლების ძრავის ფილტრს და ზეთის ფილტრებს შევისყიდეთ კონსოლიდირებულად. აღსანიშნავია, რომ აღნიშნული ტენდერის ფარგლებში არ ხორციელდება მხოლოდ ამ პროდუქტის შესყიდვა, ასევე შესულია იქ თამდევი მომსახურებაც, რომელიც უნდა განხორციელდეს საქართველოს მასშტაბით არანაკლებ 13 ლოკაციაზე. გარდა ძრავის ზეთებისა და ზეთის ფილტრებისა, ასევე კონსოლიდირებულად ხდება ავტოსატრანსპორტო საშუალებების აკუმულატორების შესყიდვა და ესეც თამდევი მომსახურებით, რაც გულისხმობს მონტაჟს და დემონტაჟს. კონსოლიდირებულად ვყიდულობთ 35 სხვადასხვა ტიპის აკუმულატორს და ძალიან მნიშვნელოვანია და ხაზგასაცმელია, რომ ამ აკუმულატორებზე ვრცელდება 3 წლიანი საგარანტიო მომსახურება, რაც აქამდე თითქმის არც ერთ ტენდერში არ ყოფილა აღნიშნულ პროდუქტზე და საკმაოდ კომფორტული პირობა არის შემსხდელი ორგანიზაციებისთვის. აღნიშნული პროდუქტის მონტაჟი, დემონტაჟი და მომსახურების გაწევა ხორციელდება საქართველოს მასშტაბით არანაკლებ 11 ლოკაციაზე. რაც შეეხება ფიჭური სატელეფონო მომსახურების კონსოლიდირებულ ტენდერს, გეტყვით, რომ აღნიშნული თავისი არსით ცოტათი განსხვავდება სხვა ტიპის კონსოლიდირებული ტენდერებისგან, ვინაიდან აქ არ მიმდინარეობს ელექტრონული ვაჭრობა, სატენდერო დოკუმენტაციით წინასწარ არის განსაზღვრული მომსახურების ფასი და გაწერილია ესეთი პირობა, რომ ყველა ის პრეტენდენტი, რომელიც გადაიხდის ტენდერში მონაწილეობის საფასურს და დააკმაყოფილებს სატენდერო დოკუმენტაციით მოთხოვნილ პირობებს და დაეთანხმება აღნიშნულ ფასებს, გამოვლინდება გამარჯვებულად. შესაბამისად, ერთი ტენდერის ფარგლებში შესაძლებელია გამოვლინდეს ერთზე მეტი გამარჯვებული პრეტენდენტი და დღესაც აი მიმდინარე ფიჭური სატელეფონო მომსახურების კონსოლიდირებულ ტენდერში ყავს 3 გამარჯვებული პრეტენდენტი ერთდროულად. ასევე კონსოლიდირებულად ხდება სატელევიზიო საეთერო დროის შესყიდვა, რაც თავისი არსით ემსახურება სახელმწიფო შემსყიდველი ორგანიზაციების მიერ საქართველოს კანონმდებლობით განსაზღვრული საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანი ინფორმაციის გავრცელების მიზნით სატელევიზიო ეთერში ვიდეორგოლების განთავსებას. კონსოლიდირებულად ხდება ასევე სხვადასხვა სახის კვების პროდუქტების შესყიდვა, მაგრამ განსხვავებით სხვა ტენდერებისგან, რომელთა უმეტესობაც ვრცელდება თითქმის ყველა შემსყიდველ ორგანიზაციაზე, აღნიშნული ტენდერები სავალდებულოდ ვრცელდება მხოლოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთიან სისტემაში არსებული შემსყიდველი ორგანიზაციებისთვის, საქართველოს თავდაცვის შპს კვებითი უზრუნველყოფისთვის და სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურისთვის. აღნიშნული ტენდერების მეშვეობით ხდება 140 სხვადასხვა სახეობის საკვები პროდუქტის შესყიდვა და რა თქმა უნდა ყველანაირი ნორმა, ტრანსპორტირების სანიტარულ-ჰიგიენური ნორმების დაცვა თუ სამაცივრე შესაბამის პროდუქტებთან მიმართებაში ეს ყველაფერი წინასწარ გათვალისწინებული და დაცული. ასევე კონსოლიდირებულად ხდება ფარმაცევტული პროდუქტების შესყიდვა.
ჯამში სადღაც 1200-მდე სხვადასხვა სახეობის ფარმაცევტულ პროდუქტს შევისყიდით კონსოლიდირებულად. აღსანიშნავია, რომ მედიკამენტების კონსოლიდაცია მოიტანა არაერთი დადებითი შედეგი, ასევე კონსოლიდირებული ტენდერების დანერგვის შედეგად შესაძლებელი გახდა მედიკამენტების სწრაფი დროული მიწოდება შემსყიდველი ორგანიზაციებისთვის მთელი საქართველოს მასშტაბით და რა თქმა უნდა სანიტარულ-ჰიგიენური ნორმების დაცვით. ასევე კონსოლიდირებულად ხდება სამედიცინო სახარჯი მასალების შესყიდვა, სულ 12 სხვადასხვა სახეობის და კატეგორიების მიხედვით თუ დავყოფთ კიდევ 103 პროდუქტამდე ჩავდივართ. ასევე კონსოლიდირებულად ხდება სკოლის მოსწავლეების ტრანსპორტირების შესყიდვა. აღნიშნული მომსახურების კონსოლიდაცია მოიტანა არაერთი შედეგი, მათ შორის პირობების გაუმჯობესება, შემუშავებული ერთიანი სტანდარტები. აღნიშნული ტენდერი განკუთვნილია სკოლის მოსწავლეების ტრანსპორტირებისთვის სახლიდან სკოლამდე და უკან. მოკლედ რომ შევაჯამოთ კონსოლიდირებული ტენდერები და მისი დადებითი მხარეები, გეტყვით რომ პირველ რიგში და უპირატესობებისა და რაც ყველაზე მთავარია მოხდა საბიუჯეტო სახსრების დიდი ოდენობით ეკონომიის მიღება. მხოლოდ 2019 წლის განმავლობაში კონსოლიდირებულად შესყიდვის ობიექტების ჯამურმა ეკონომიამ საბითუმო და საცალო ფასთან მიმართებაში გადააჭარბა 100 მილიონ ლარს. კონსოლიდირებული ტენდერების შედეგად ასევე მოხდა შესყიდული საქონლის და მომსახურების უფრო ეფექტური ხარისხის მონიტორინგი. ასევე დაიზოგა სახელმწიფო შემსყიდველი ორგანიზაციების ადმინისტრაციული რესურსები, ვინაიდან შემსყიდველ ორგანიზაციებს კონსოლიდირებულად შესყიდვის ობიექტებზე აღარ უწევდა ცალკე სატენდერო პროცედურების თლიანი და ტენდერების გამოცხადება და მხოლოდ ხელშეკრულებას აფორმებდნენ. შემცირდა არამიზნობრივი შესყიდვების რიცხვი. ასევე სავარაუდო შესყიდვების გაერთიანებით გაიზარდა ბიზნეს კომპანიების დაინტერესების ხარისხი და კონკურენციის დონე და რა თქმა უნდა შეიქმნა ერთიანი სტატისტიკური მონაცემთა ბაზა, რომლის მეშვეობითაც გაცილებით უფრო გაადვილდა ერთიანი მენეჯმენტი. სულ ეს იყო რაც მოკლედ მინდოდა მეთქვა ამ საკითხებთან დაკავშირებით. ეს გახდათ კონსოლიდირებული ტენდერების მიმოხილვა და მადლობას გიხდით ყურადღებისთვის.